ვინადდნენ საერის რა ტემპერატურას უძლებენ თბილისში მგზავრები. ŠPS-ს თბილისის მეტრო ავტობუსში ამბობენ რომ კონდიციონერების ჩართვა სამარშრუტო ტაქსებში ივლისსა და აგვისტოში დახდება სავალდებულო. Კომპანიის დირექტორის ირლა ჯაბიშვილის განცხადებით კომპანიამ შეისწავლა ბოლო 30 წლის განმავლობაში თბილისში ტემპერატურის სტატისტიკური მონაცემები და აღმოჩნდა რომ ივლისსა და აგვისტოში ტემპერატურა 5-6 გრადუსით მაღალია. ლეიბორისტების თქმით ხელისუფლებას მოსახლეობისთვის რილი ჰაერიცტი ენანება პარტიაში ამბობენ რომ სამარშრუტო ტაქსების 83-მდე გაზურების ერთ-ერთი მოტივი კომფორტული მგზავრობა იყო. ლეიბორისტები მოსახლეობას მოუწოდებენ იმ სამარშრუტო ტაქსებში, სადაც არ იქნება ჩართული კონდიციონერების სისტემა, არ გადაიხადონ მგზავრობის საფასური. ღოლები საწვავის ეკონომიის მიზნით ართავენ დღეს კონდიციონერებს მიკროავტობუსებში და თბილისელებს უწევთ აი ამ სიცხეში მგზავრობა და აი ეს არაკომფორტულ გარემოში ყოფნა. თბილისელებს მინდა ვთქვა, იმ მიკროავტობუსებში, სადაც არ იქნება ჩართული კონდიცირებული ჰაერი, კეთილი ინებოდა არ გადაიხადონ აი ეს 80 თეთრის გადასახადი. Რომ შესწავლილი იქნა ქალაქ თბილისში ბოლო 30 წლის სტატისტიკური მონაცემი ჰაერის ტემპერატურის და აღმოჩნდა, რომ ყველაზე ცხელი პერიოდი ივლისი-აგვისტო, სადაც მინიმუმ 5-6 გრადუსით განსხვავდება ჰაერის საშუალო ტემპერატურა უახლოეს ჯგუფთან შედარებით. პირველი ივლისიდან ვალდებულება გავრცელდება უკვე ყველა მძღოლზე და კომპანიის მხრიდან კაცრი გაკონტროლების მიზნით გამოყენებული იქნება სხვადასხვა ფასის სანქციები.